პირ ვესტრუბა ძმარო ხარ მიტო უნდა დამიდგეგვერდში ზაზას ხარ როგორ მიდგი ხარ ნასოსი არ ვარ გან ბეტი ვინ გითხრა ამოიყვანეთ ვახტო ჯულია არ იყო ნასოსი არ ვარ გან მაგრამ რომელი ნასოსი არ ვარ გან ეს აღმართი და ის აღმართი თანაბარია ჯულო არ ვინ გითხრა ბიჭო ისიც არიცი 60 მეტრა 3 მეტრაში დაბალია ისა აქერ წავიდა როცა აკეთებდა მელიქიძემ რატო არ გაითვალისწინა რომ ნასოსი მოეტანა ეს რატო გააკეთა იცი ეს ტრუბები წნევას ვერ გაუძლებს ეხლა მიზეზი აქვს რომ იქ ვერა წეს მოტორიო ეს არის 73 წელში ჩაკლი ტრუბები ჩარი დაგირებია ეს წადი დაალე ვარდი მოპიტრა ჰა Kalau dia harus dimasukkan ke dalam. Saya mau rajin nomor baru ke. Mereka tahu.